სტუდიაში უნდა მოვიწვიოთ ახლა ლეილა დავითაძე, დემეტრეს დედა, რომელიც როგორც უკვე გითხარით, ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი სიუჟეტის გმირი უკვე იყო. მოგძანით, ქალბატონ ლეილა. ქალბატონ ლეილა, თავის გამოცდილებაზე მოგვიყვება, თუ როგორი არის რეალობა დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების ირგვლივ და რა რეაქცია საზოგადოებას, როგორი არის სტიგმა და ასე შემდეგ, ყველაფერი გვაინტერესებს. ანუ თქვენ უნდა ახლა გაუზიაროთ მშობლებს, მოსახლეობას, ჩვენს მაყურებელს ის გამოცდილება, რომელიც თქვენ დაგიგროვდათ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისათვის და ამ თემის გაშუქებისათვის დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების მშობლების სახელით. ეს დღე რას ნიშნავს თქვენთვის? აი, რამდენად სიმბოლური არის ეს დღე? ეს დღე არის დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღე, სიმბოლურია. იგი დაწესდა 2011 წლის 21 მარტს. სიმბოლურად 21 მარტიც იქნა აღებული, იმიტომ რომ დაუნის სინდრომი, როგორც ვიცით, არის ქრომოსომების ტრისომიული მდგომარეობა, ანუ ჩვეულებრივ ადამიანს აქვს 46 ქრომოსომა, დაუნის სინდრომის მქონე ადამიანს აქვს 47 ქრომოსომა, ეს და 21 ქრომოსომაში ნაცვლად ორი ხდება სამი ქრომოსომა, ანუ 11 და 21 აქედან არის აღებული, მე-13 მარტი გამოდის 21 მარტი. ქალბატონო, რას ნიშნავს აი საქართველოში იყო დაუნის სინდრომის მქონე ბავშვის მშობელი? აი რა ბარიერებს აწყდებით ხოლმე, როცა მაგათი დემეტრესთან ერთად მოძრაოთ? დაუნის სინდრომის მქონე ბავშვის მშობელი დღეს უკვე ჩემთვის ბევრს არაფერს ნიშნავს, ანუ რთული ბარიერები, ფიქრობ, გადავლახე და მოვიტოვე უკან, თუმცა არის რაღაცები, რაც გასასწორებელია. ბევრად უფრო რთული იყო და გადასალახავად მძიმე იყო ის პერიოდი, როცა გაჩნდა დემეტრე, მაშინ როცა არაფერი არ იცი ამის შესახებ, არის სასოწარკვეთილება, არის შიში, რაღაც გაურკვეველი მდგომარეობა. მათ შორის თავადაც ქართული სტიგმების პრობლემა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ყველა იმ თაობიდან მოვდივართ და მეც მათ შორის ვიყავი სტიგმატიზირებული, სტერეოტიპების მსხვერპლი, ასე ვთქვათ, მეც მომიწია ბევრი რაღაცების დასწავლა, შესწავლა, მოძიება და სტიგმის დამარცხება, დანგრევა. და მაშინ უფრო რთული იყო დემეტრეს დედობა, სანამ რთული იყო მანამდე, ვიდრე არ მოვიძიე ინფორმაცია, ვიდრე არ ინტერნეტის საშუალებით არ მოვიძიე ინფორმაციები, არ დაუკავშირდი დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების მშობლებს, არ გაუზიარეთ ერთმანეთს გამოცდილება. დღეს ფიქრობ, გაცილებით უფრო იოლია, ადვილია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აქტივობა ტარდება, ღონისძიებები ტარდება, ცნობიერება ბევრად უფრო გაიზარდა საზოგადოებაში. და ვფიქრობ, დღეს არ არის ის პრობლემა, მაგრამ არის ბარიერები. ცნობიერება ვახსენეთ და ჩვენი ჟურნალისტი ივანე ბაკურაძე დღეს მოქალაქეებში იყო გასული და გამოკითხვა ჩაატარა სწორედ ამ თემაზე, რას ფიქრობენ მოქალაქეები ამ თემასთან დაკავშირებით. შეგვიძლია ეს ვიდეო ნახოთ ქალბატონ ლეილასთან ერთად და ამის შემდეგ დავბრუნდეთ სტუდიაში და თითოეულ ამ ამბავსაც შეგვეძლება რომ უყვას. ნახოთ ვიდეო. რასთან ასოცირდება თქვენთვის ზოგადად დაუნის სინდრომი? ყოველ შემთხვევაში დაავადებასთან და მასეთ რამესთან არის. არანაირი განსხვავებულობასთან არ ასოცირდება. ჩვეულებრივ ნორმალურ ადამიანთან. სითბოსთან და როგორც ყველა ამბობს, მზეები არიან ისინი. მზესთან, სინათლესთან, სიკეთესთან, ქრომოსომულ დაავადებასთან. საყოლები არიან რა თავისებურად. რა ინფორმაციას ფლობ ზოგადად დაუნის სინდრომის შესახებ? Ну, ეს არის თანდაყოლილი დაავადება. 17 ქრომოსომა აქვს, როგორც ვიცი. ქრომოსომა აკლია 1. დარღვეულია მათი ქრომოსომთა რაოდენობა. ხოდის ვიცი, რომ 21 ქრომოსომაში არის ტრისომია. დაუნის სინდრომი 1 ქრომოსომით ნაკლებია. ყავთ თუ არა გარემოცვაში ვინმე, ვისაც აქვს დაუნის სინდრომი? არა. სანათესავოში და სამეგობროში არ მყავს. არა, არ მყავს, მაგრამ თუ ხედავ, სულ მინდება რომ მათთან მეტად შევიდე კონტაქტში. ძალიან ბევრი მეგობარი მყავს მაგის სინდრომით. ჩემს გარშემო არ არის. არა, ერთი ადამიანი არ მყავს. არიან. და რა დამოკიდებულება გაქვთ თქვენ თქვენ საზოგადოებას? კარგი დამოკიდებულება მაქვს მე ნამდვილად. როგორც ჩემს საკუთარი შვილი, ჯამრთელი შვილი მყავს, ისეთ დამოკიდებულება მაქვს მაგ ბავშვებთან. ჩვენ ვიყავთ მათ, ვფიქრობ და ბევრი ღონისძიება უნდა გატარდეთ, რომ რაც შეიძლება მე ანუ მეტად მოხდეს მათი ინტეგრირება საზოგადოებაში. არ დამოხდეს ამ ადამიანების დისკრიმინაცია. ზოგჯერ ისე ხდება, რომ როდესაც იგებენ, რომ დაუნის სინდრომი აქვს ახალშობილს ან სარანგაჩდება, იშორებენ და არ უნდა იყოს ასე. ძალიან თბილი ადამიანები არიან საერთოდ, სიყვარულით სწავლს და სიტყვას ასხივებენ. და გიჯდები, რომ ხედავ ხოლმე, ძალიან კარგები არიან.
ნახეთ, ჩვენ საზოგადოების დამოკიდებულება, ქალბატონ ლეილა, თქვენი რეალობა როგორ იყო? გითხარით, აი ძირითადად რა ტიპის მოპყრობას და დამოკიდებულებას ქონდა ადგილი თქვენ შემთხვევაში? ანუ იქცევდით თუ არა ყურადღებას, როგორ გამოხატავდნენ მოქალაქეები აი ემოციას? ძალიან კარგი ვიდეო იყო და მინდა აღნიშნო, რომ აი ცნობიერების ამაღლებასთან დაკავშირებით წინ გადადგმული ნაბიჯები უდაოდ გვაქვს და ვიდეო მაჩვენა. ჩემთან დამოკიდებულება ჩემი გარშემომყოფების იყო გაურკვევლობაში თავიდან რაღაც დემეტრეს, იმიტომ კი არა რომ დემეტრე არ მიიღეს, უბრალოდ ისინიც ისეთივე გაურკვეველ მდგომარეობაში იყვნენ, როგორც ჩვენ ვიყავით და არ ვიცოდით ამ სინდრომის შესახებ არაფერი. მაგრამ დღეს ვფიქრობ, რომ უკეთესი მდგომარეობა გვაქვს ამ კუთხით. ბარიერები, თუმცა არის რაღაც ბარიერები, არ დავმალავ რომ ბარიერები არის და ჯერ კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი, მაგრამ ის რაც იყო და უშათ 5-6 წლის წინ, რასაც მეგობრები, რაზეც მეგობრები მესაუბრებიან და მიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, ბევრად უკეთესი მდგომარეობა გვაქვს და ეს არის საზოგადოების და მსგავსი აქტივობების, ღონისძიებების, გადაცემების დამსახურება. სახელმწიფოს აქტივობებზეც რო გითხოთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ ნახავთ ხო რაღაც სტატისტიკებს, იყო პერიოდი, როცა სახელმწიფომ საერთოდ არ იცოდა, რომ ამ მიმართულებით უნდა ემუშავა. ეხლა რაღაც პროგრამები არის ჩადებული ბიუჯეტში, საკმარისად თუ არა კიდე საუკეთე, მაგრამ რაღაცა დაიწყო სახელმწიფომ ამ ფრიმ შოუ. კი, შეიძლება რომ ეგ არ არის. როგორი გამოცდილება გაქვს? კი, რა თქმა უნდა, მაქვს სახელმწიფო ხრიდან ვიღებ ყველა ვაუჩერს, რაც არსად გათვალისწინებული არის თელი წლის განმავლობაში დემეტრეს მდგომარეობისთვის. კარგია ეს ყველაფერი, დღითიდღე და წლების განმავლობაში ეს ყველაფერი ხვეწება და უკეთესი ხდება, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ არ არის საკმარისი და მე მინდა რომ უკეთესი იყოს, გაისად და იმის შემდგომ. აი უკეთესი რა მიმართულებით შეიძლება იყოს? აი რა შეიძლება რომ საჭიროება ბევრს მოითხოვს, საჭიროება მოითხოვს ბევრს, იგივე მეტყველების თერაპევტს, ლოგოპედს. ანუ როგორც განათლების კუთხით, ასევე ჯანდაცვის კუთხით. კი, როგორც განათლების კუთხით, ასევე ჯანდაცვის კუთხით. ამას ყველაფერს ალბათ სახსრები დაჭირდება, ან სახსრები სჭირდება. ვერ გეტყვით, მაგრამ უფრო მეტია საჭირო. ვიმედოვნებ და მინდა რომ უფრო მეტი გაკეთდეს და უფრო მეტად იყოს სახელმწიფო ჯანდაცვა ჩართული. თუმცა არ არის ცუდი, მე სარგებლობ ამ ყველა ვაუჩერს, რაც არის განკუთვნილი, მაგრამ შესაძლებელია და უკეთესი იქნება თუ იქნება მეტი, რა თქმა უნდა. აი განათლების კუთხით რომ ვიმსჯელოთ ქალბატონ ლეილა, აი რამდენად არის რაღაცა მწყობრის დახმარება და ის განწყობები, ზოგადად სახელმწიფოს მიდგომა იმასთან მიმართებაში, რომ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვები იყვნენ ინტეგრირებული საზოგადოებაში და რაღაც მათ არიგრძონ თავი გარიყოთ და ასევე რაღაცა მშობლებს რა როლი აკისრიათ აი ამ ყველაფერში? ამაზე მთავარი როლი მაინც არის მშობლის, ბავშვის გაჩენის დღიდან მშობელი არის ყველაზე დიდი ქომაგი, ასე ვთქვათ, ამ ბავშვების და მშობლის ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული, იმიტომ რომ ჩილობაში დემეტრე ბავშვის მიღება, მათი ამ ინფორმაციის არს გაცნობა, ყველაფერი ეს არის მშობლის დამოკიდებული. მაგრამ როდესაც გადავდივართ უკვე შემდეგ ეტაპზე, ეს არის ბაღი, სკოლა, აქ უნდა იყოს ჩართული, რა თქმა უნდა, სახელმწიფო, მაქსიმალურად უნდა იყოს გადამზადებული მასწავლებლები, უნდა იყოს მსაუბა. აი რამდენიმე წლის წინ შეგქონდა რეალობა, რომ მშობლებს საერთოდ არ გაყავდათ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვები გარეთ? არა თუ მიყავდათ სკოლაში, ბაღში და ანუ არ ვიცი, სეირნობასაც კი ერიდებოდნენ ამ ბავშვებთან ერთად, დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებთან ერთად. ანუ შეიცვალა თუ არა ეს ნეგატიური მიდგომები საზოგადოების მხრიდან და ასევე სკოლაშიც თანაკლასელების მხრიდან? ბევრად უკეთესი შედეგი გვაქვს, საკმაო პროგრესია მაგ მხრივ. იყო წლები 20-30 წლის წინ ბავშვებს არაჩენდნენ, იყო სახლში და ამაზე ბევრი რამ იწერება სოციალურ ქსელში და ვეცნობით ავკითხულობთ. დღეს უკეთესი მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ. დემეტრე დადის ჩვეულებრივ ბაღში ინტეგრირებულია სრულიად, წავა ჩვეულებრივ სკოლაში და ამისთვის სკოლაც მზად არის, მე ვფიქრობ. და არ უნდა იყოს პრობლემა. უამრავი მითიც ხსენიათ ალბათ, რა თქმა უნდა, კი, დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების შესახებ. კი, რა თქმა უნდა, მითებს რაც შეეხება, მართლაც არის უამრავი, რომ ეს დაუნის სინდრომი არის დაავადება. ნახოთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ მეც ხშირად ამ სიტუაციამ, რომელზეც ჩვენ საუბრობდით, რომ იყო პერიოდი, როცა სახლიდან არ გამოყავდათ ბავშვები, მალავდნენ, უმალავდნენ საზოგადოებას, ხელი შეუწყო იმას, რომ ერთი მხრივ სტიგმები გაჩნდა, მეორე მხრივ გაჩნდა მითები. მეც ბევრი ასეთი მითი მსმენია. ჩვენ ვიდეო გვაქვს ამ თემაზე, მაგდამ ინტერნეტ რესურსებზე დაყნობით ჩვენმა ჟურნალისტმა ვიდეო თარგმანი შემოგთავაზა. ნახოთ ეს ვიდეო და დაუბრუნდებით ეთერში. მე მიყვარს საინფორმაციო გადაცემების ყურება. საყვარელ ადამიანებთან ერთად ყოფნა. ბარსას გულშემატკივრობა.
შოკოლადის ჭამა. მე მიყვარს კალათბურთი. ცოტა ხნის წინ ჰიპ-ჰოპის საკვა დავიწყე. მე ფიქრობ ჩვენ ყველანი განსხვავებულები ვართ. ხომ ასეა? მე ძალიან მიყვარს სიცილი და ხუმრობა, მაგრამ არ ვფიქრობ რომ ეს ჩემს ბავშვობაზე მიუთითებს. ვერ ვიტან, როდესაც კბილეულობას ხჩუქნიან. რატომღაც ფიქრობ, რომ განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებთ. ეს ძალიან არ მომწონს. დაუნის სინდრომი არ არის დაავადება. არ მახსოვს ბოლოს როდის გავხდი ავად? თავს მუდმივად კარგად ვგრძნობ და ენერგიით ვარ სავსე. ჯანმრთელობა ჩემი ძლიერი მხარეა. ძალიან ძლიერი ვარ. ისინი ბედნიერები არიან მაშინ, როდესაც რაიმე სასიხარულო ხდება. მათანაც როგორც ყოველთან დგება ხოლმე რთული პერიოდები. მოწყენილი ხშირად ვარ, რადგან სიყვარულში არ მიმართლებს. ბედნიერებას ჩვენ თვითონ ყოველდღიურად ვფნით, ის ხომ არ მოდის მოულოდნელად. ყოველთვის დამოუკიდებლად ვიღებ გადაწყვეტილებებს. მე ვირჩევ, ვის მივცე ხმა არჩევნებში. მეც ისევე შემიძლია გადავწყვიტო, როგორ ვიცხოვრო, როგორც ჩემგან განსხვავებულ ყველა ადამიანს. მე ოფისში მუშაობ. მე უკვე 22 წელია დასაქმებული ვარ. 25 წელია ბუფალოს უნივერსიტეტის სპორტულ ნაკრებთან მუშაობ. სწორედ ამიტომ გვჭირდება კიდევ უფრო მეტი კომპანია, რომელიც მზად არის ამგვარი გამოცდილებისთვის. კაპიტალია, ჩვენ ნახეთ 6 გავრცელებული მითი. ან ხوار დაამატებდით რამეს, თქვენ რა მითი ქონდათ მოსვენილი მანამდე? მე ძირითადად ეს მითებია რაც ნახეთ, არის კიდევ ის რომ დაუნის სინდრომი გადამდები დაავადება და რაღაცა ეს ესეც ერთ-ერთი გავრცელებული მითია. მე მკვიდრობით გადადის ეს მითი, მოგვისმენია. ეს მითიც მოგვისმენია. კი, ძირითადად ესენია და მოსვენია რომ ეს მითი მსვენია და უფრო ალბათ კინოები და რაღაც ფილმები ამზადებენ რომ რაღაცაში განსაკუთრებით გენიალურია. რაღაც ერთ ხრევი ნიჭი აქვს და იმის ავითარებენ. არა, ხო, ესეც მითია, მართალია. თქვენი აზრით რა უთხობს ხალხს აი რაღაც ამ სტიგმის ჩამოყალიბება საზოგადოებაში, რომ მათ აი ჩვენ გამოკითხვაც ნახეთ და ეხლა მითებიც ნახეთ, რომ რაღაც არაერთგვაროვანი ინფორმაცია არსებობს საზოგადოებაში. აი რა უთხობს ხალხს აი ამ სტიგმის ჩამოყალიბება? პირველ რიგში უთხობს ხელს ინფორმაციის ნაკლებობა და არარსებობა. ცრურწმენები გავრცელებული რაღაც ცრურწმენი ერთმა თქვა და დანარჩენებმა გაიმეორა ეს მდგომარეობა და თუ ინფორმაცია სწორად ზუსტად მივაწოდებ და ცოტა ესეთი დაბალანსებული ტონით მივაწოდებ საზოგადოებას, მე ვფიქრობ ეს მითები და სტერეოტიპები დაიმსხვრევა. მე ეს შევძელი ვფიქრობ. კი. ნამდვილად და პირველ დიდი მადლობა რომ ზათხართ ეს თქვენი გამოცდილება გაუზიაროთ დანარჩენ მოქალაქეებს და ჩვენ აღნიშნეთ კიდეც რომ არც უკვე სამოქალაქო აქტივისტად მოიხსენიეთ ხოლმე. აუცილებლად ჯანდაცვის კუთხით უნდა აუცილებლად გკითხოთ, არის ხოლმე ესეც მითებიდან გამომდინარე არის ალბათ რომ განსაკუთრებული ყურადღება ჭირდებათ დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებს და ისინი მათ უფრო სუსტი ჯანმრთელობა. ანუ რამდენად არის საჭირო რომ რაღაც უფრო მომეტებული ყურადღება მივაქციოთ მათ ჯანმრთელობას რაღაცა ჭირდებათ ვარ ეტაპობრივი გამოკვლევა. ესეც შეიძლება ეტაპობრივი გამოკვლევები ისევე როგორც ყველა ბავშვი ჭირდება როგორ არა, მაგრამ ის რომ ავადობენ და რაღაცეთ მეტად ეყრებათ ვირუსები, გრიპები, გავრცელებული რაღაცები, ეს არის მითი. დემეტრე იშვიათად ავადობს, ვერ ვიტყვი რა რაღაც განსაკუთრებულ რაღაცებს ვიჩენ ჯანმრთელობის კუთხით. საკმაოდ ჯანმრთელი და ესეთი ბავშვია. აი ერთ-ერთ ვიდეოშიც ხო ამბობდა ერთ-ერთი მონაწილე რომ რამდენიმე წელია 14 წელია ავად არ გავხსნარო ხო გადამდები რო არ არის ესეც აუცილებლად უნდა თქვა ქალბატონი რა თქმა უნდა კი არა მოდი რჩევა უთხრათ მშობლებს და საზოგადოებას და რაღაცნაირად შევაჯამოთ ეს დღევანდელი თემა და დღეს ამოვიწუროთ ამ აი რჩევა მშობლებს აი მშობლებს რა რჩევას მიცედი და ან თუნდაც გარშემო მყოფებს რომლებიც აც მომეტებულ და უცნაურ რა თქმა უნდა ეს კი მომეტებული და უცნაური ყურადღება ეს მოზედმეტი მოფერება იგივე ითქვა კიდევა ჩოკოლადს მშუქნიანო და ეს ვარ მსიამოვნებსო ანუ ეს რაღაცები ზედმეტია მე ვფიქრობ არ არის საჭირო და ისევე უნდა მოვექცეთ როგორც ჩვეულებრივ ადამიანს ჩვეულებრივ მოზარდს ბავშვს და ასე შემდეგ დაუნის სინდრომის მქონე მშობლებს უსურვებ წარმატებებს და აი ერთადერთი რისი თქმა შემიძლია ეს არის ის რომ არაფერი არ არის საგანგაშო ყველაფერი გადალახვადია ყველა ბარიერს
ყველა ბავშვი ჭირდება რაღაცა დედისგან. ჩვეულებრივ ბავშვსაც ჭირდება დედა, რომელიც თავის საჭიროებებს გაითვალისწინებს და გააკეთებს. არაფერი არ არის განსაკუთრებული რაღაცა, რომ დაუნის სინდრომის ბავშვი რადგან ყავს, რაღაცას განსაკუთრებულს აკეთებდე. ყველა შემთხვევაში ყველა დედა თავისი შვილისთვის რაღაც განსაკუთრებულს აკეთებს. არ ფიქრობ ესე, რომ აუცილებლად რადგან ესეთი ბავშვი ყავს, იმისთვის უნდა იყოს განსაკუთრებული. ამ კიდევ არ არსებობს ჩემთვის ძლიერი დედა. დედა დედა. დედა ყველა დედა რაღაცას აკეთებს შვილისთვის განსაკუთრებულს და ცდილობს რომ გააკეთოს. რა მნიშვნელობა აქვს, როგორი შვილი ეყოლება, ჩვეულებრივი თუ არაჩვეულებრივი, ისევე როგორც არის დემეტრე. მაგრამ სანამ მშობლები ალბათ იმაზრანდნენ მიულენასაც თქვენ ახლა ამბობთ, ჭირდებათ მეტი ინფორმაცია. ეგ არის, თავარი არის ინფორმაციის მიწოდება, რა თქმა უნდა, საზოგადოების ინფორმირება, მაგრამ რა თქმა უნდა, ვიდეოში ძალიან მომეწონა. კი, დედების აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანია, მე დღემდე არ შემიწყვეტია ურთიერთობა ჩემს მეგობარ მშობლებთან. დიდი მადლობა უნდა გითხრათ სტუდიაში მოსვლისთვის და კიდევ ერთხელ რომ გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება და მშობლებსაც უთხარეთ ძალიან საჭირო ინფორმაცია დაგემშვიდობებით და ჩვენ მაყურებელს უნდა შევთავაზოთ კიდევ ერთი ვიდეო რომელიც მოგიმზადეთ და ასევე ერთგვარი რჩევა არის მითები რა ვიცით და რეალურად როგორი არის სწორი მოდით დახოთ ვიდეო და უკვე შემდეგი თემით დაუბრუნდებით ეთერში. მითი: შეზღუდული შესაძლებლობა გარკვეული ცოდვების შედეგია. რეალობა: შეზღუდული შესაძლებლობა ისეთი მდგომარეობაა, როდესაც გარემოს არასათანადო ხელმისაწვდომობის გამო ადამიანი ვერ ახერხებს საკუთარი უნარების სრულფასოვნად გამოხატვას. მითი: შეზღუდული შესაძლებლობა გადამდებია და ის გენეტიკურად გადადის მომავალთაობაზე. რეალობა: შეზღუდული შესაძლებლობა არ არის არც ვირუსი და არც ავადმყოფობა. შესაბამისად, ის არც გადამდებია და არც რაიმე სახით ვრცელდება სხვაზე. მითი: შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ვერასდროს შეძლებს დასაქმებას, დაუჯახებას ან შვილის ხვალს. რეალობა: სხვათა მსგავსად, გარემოს შესაბამისი ხელმისაწვდომობის შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი თავისუფლად შეძლებს როგორც დასაქმებას, ისე დაოჯახებასა და საზოგადოებრივ პროცესებში აქტიურად მონაწილეობას. მითი: შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები უნდა გვეცოდებოდნენ და განსაკუთრებულად ვზრუნავდეთ მათზე. რეალობა: ისინი არ საჭიროებენ განსაკუთრებულ, გადამეტებულ ან სხვაზე მეტ ყურადღებას, ისევე როგორც ყველა ადამიანს მათაც სჭირდება ზომიერი და ადეკვატური მოპყრობა. მითი: შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები საშიში და აგრესიულები არიან, ისინი ფიზიკურ ზიანს აყენებენ სხვა ბავშვებს. რეალობა: ყველა სხვა ბავშვის მსგავსად შესაბამის ასაკსა და ვითარებაში ისინი არიან ცელქები და აქტიურები. შეზღუდული შესაძლებლობა არ იწვევს აგრესიას ან ნეგატიურ განწყობას სხვათა მიმართ. მითი: შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები ცალკე სკოლებში უნდა სწავლობდნენ, ხოლო ზრდასრულები ცალკე სახლებში ცხოვრობდნენ. რეალობა: ადამიანის განვითარებისთვის აუცილებელია სოციალური ურთიერთობები. ცალკე სწავლება და ცხოვრება ყველა ბავშვის განვითარებაზე ნეგატიურად აისახება.